მეტექიმები არ ყავს მეტექიმის რაიონში სოფელში მუშაობდა კაცი თან კარგად მუშაობდა ნორმალური ბიჭი იყო დღესდღეობით აღარ ორი წელიწადია მოხსნეს გვინდა რომ ისევ დანიშნონ საქონელი ავათხდება და ვერ კონდალოთ ეს ათასნაირ დაავადებები ახლა შემოსული რა ადრე არ იყო ხოლმე და ნამდვილად დაურეგანით მოდიოდა საქმე საკეთებდა გორის დაყოდვა თუ კონდალობა ყველაფერს საჭიროა თუ დანიშნავი კაი იქნება იმის 200-300 ლარი არ უჭირს თავრობას ახლა პრემიერს რო იწერა ტექიმის დანიშნულებას სოფერს უნდა აუცილებლად უნდა ვეტერინარი იმიტომ რომ როცა რაღაცები ხდება რა უნდა კიდარეკან მოდიან ხომ იქიდანაც მაგრამ სახლ აქ რო იქნება სოფერში მაინც სხვა არის ხა ადგილობრივი აქ აქ ყავდა ხომი ადრე და უფრო გვიადვილდებოდა ახლა პრობლემა მაინც ადგილობრივი როცა არის აქ ადგილზე არა უფრო გვიადვილდება მისვლა ჩასვლა რამე ახლა იქიდან ყოველთვის არცალი ახლა რაღაცა საქმე იყო და ორი დღე უცადე რომ ხანბაკურიანში იყვნენ ხანციხიჯვარში და ვერ მოიცალეს რა უბრალოდ ასე რომ თქვა ახ რო იქნება ყივიში არა ის ყოველთვის უფრო მეტი ის არის რა ქვია მომოხედოს რა უფრო უკეთეს გაგვიადვილდება იმასაც და ჩვენსაც ახლა როცა რამდენიმე კაცია და მთელი რაიონი აბარია იმას არა ყველა სოფელში ვერ მიხედავს ახლა ერთ დღეში ორ დღეში იმას უნდა დრო და რამე